აქრეჩ. ქუთაისის ნიკო ნიკოლაძის სახელობის სკოლა ლიცეუმის მე-7 კლასის მოსწავლიანი ანაკიძე გარნეგი ჰოლში მიიწვიეს 12 წლის გოგოს ამბავი რამდენიმე წუთში. ზაფხულის ტურისტული სეზონის ოფიციალური გახსნა ანდანის კოშკის მოპირდაპირედ ზღვის სანაპიროზე იგეგმება დეტალები რამდენიმე წამში. საქართველოს წიგნის გამომცემელთა და გამავრცელებელთა ასოციაციის ორგანიზებით 2018 წლის 31 მაისიდან 3 ივნისის ჩათვლით თბილისის წიგნის მე-20 საერთაშორისო ფესტივალი გაიმართება. მორიგი ნარატივი და ხუთშაბათის აქტუალური საკითხები 24 მაისის აქტიურ სამუშაო დღეს ნარატივს საქართველოში განვითარებული მოვლენებით გავხსნით ცხადია. ნახოთ დღევანდელი გადაცემის სტუმრების ჩამონათვალი და დავიწყოთ ამბის თხრობა დილამშვიდობის. ხუთშაბათის ნარატივში მორიგი საინტერესო თემებით სტუმრების ბლოგში მასპინძლობთ სტარტაპი ფაფუს თანადამფუძნებელს ელენე ბერიძეს და მედეა ტლაშიძეს. ასევე სურსათის უვნებლობის ექსპერტი ეკა ბურკაძე გსტუმრობს. ეს ქალების ნარატივია გვანცა ლაღიძესთან ერთად. ქუთაისის ნიკო ნიკოლაძის სახელობის სკოლა ლიცეუმის მე-7 კლასის მოსწავლე ანაკიძე კარნეგი ჰოლში მიიწვიეს 12 წლის გოგო მელიტონ ბალანჩივაძის ცენტრალური სამუსიკო სასწავლებლის მოსწავლე და ნიკო ნიკოლაძის სკოლის მუსიკალური ბენდის წევრია. ინფორმაციას ქუთაისი პოსტი ავრცელებს და რა თქმა უნდა უმალავით ვისეთ. პატარა მოსწავლემ მხოლოდ წელს 3 საერთაშორისო და 1 ეროვნულ კონკურსში მიიღო მონაწილეობა. ანი წელს გამართულ საერთაშორისო კონკურს American Prodigy-ის მეორე პრემიის ლაურეატი გახდა და ივნისის ბოლოს კარნეგი ჰოლში გალა კონცერტზეც მიიწვიეს. კონცერტზე იგი დიმიტრი კაბალევსკის სავიოლინო კონცერტს შეასრულებს და შედეგებსაც აუცილებლად მოვიკითხავთ და გავაჟღერებთ ცხადია ნარატივით. 3 ივნისს აჭარა ზაფხულის ფესტივალს უმასპინძლებს. ზაფხული იწყება აქ ამ სლოგანით ზაფხულის ტურისტული სეზონის ოფიციალური გახსნა ანდანის კოშკის მოპირდაპირედ ზღვის სანაპიროზე იგეგმება. დღის განმავლობაში ფესტივალის სტუმრების განწყობაზე ქართველი და უცხოელი დიჯეები იზრუნებენ. საღამოს პროგრამა კი გაიხსნება საკარნავალო შოუთი, ხოლო სანაპიროზე იფუნქციონირებს ღია კაფე-ბარები, სადაც სასმელების ნაყინის, ხილის და კერძების შეკვეთა სპეციალურ ფასად იქნება შესაძლებელი. ფესტივალის განმავლობაში იგეგმება 20-მდე სხვადასხვა აქტივობა, მათ შორის ფრანების შოუ, პლაჟის ფრენბურთი, დღის ფერადი ფოიერვერკი, სხვადასხვა გასართობი თამაშები ბავშვებისთვის და ცეცხლოვანი შოუ. სტუმრებს სპორტულ გასართობ ღონისძიებებში მონაწილეობა უფასოდ შეეძლებათ. ფესტივალი გრანდიოზული ფოიერვერკით დასრულდება. ამასობაში საქართველოს წიგნის გამომცემელთა და გამავრცელებელთა ასოციაციის ორგანიზებით 2018 წლის 31 მაისიდან 3 ივნისის ჩათვლით თბილისის წიგნის მე-20 საერთაშორისო ფესტივალი გაიმართება. საიუბილეო თარიღთან დაკავშირებით წელს ფესტივალი ექსპო ჯორჯიას 2 პავილიონს მოიცავს. მე-6 პავილიონი უმასპინძლებს პატარა მკითხველებს, რომლებსაც საშუალება ექნებათ ერთ სივრცეში დაათვალიერონ და შეიძინონ საბავშვო წიგნები, ასევე დაესწრონ მათთვის განკუთვნილ ღონისძიებებს და ეწვიონ მათ გასართობად საგანგებოდ მოწყობილ კუთხეს, რაც მთავარია. მე-11 პავილიონში კი წიგნის მოყვარულთათვის სრულად იქნება წარმოდგენილი საგამომცემლო სექტორი და სხვადასხვა ორგანიზაცია. თბილისის წიგნის საერთაშორისო ფესტივალი 2018-ის ფოკუს ქვეყანა გერმანიაა ვიცით. ფესტივალის ისტორიაში პირველად მონაწილეობს ფრანკფურტის წიგნის ბაზრობა, რომელიც ჩვენს ქვეყანას დიდი დელეგაციით ესტუმრება. არაერთგზის გაგვეხილავს სწორედ ეს ინფორმაცია ქალების ნარატივით. თბილისის მე-10 საერთაშორისო თეატრალური ფესტივალისთვის დაგეგმილი შესყიდვები გამარტივებული წესით მოხდება. საერთაშორისო ხელოვნების საფესტივალო ცენტრმა საზოგადოებრივი ღონისძიების შეზღუდულ ვადებში ჩატარების მოტივით უკვე მიმართა შესყიდვების სააგენტოს, რათა გამარტივებული შესყიდვების უფლება მიიღოს. სულ პროექტის ფარგლებში 863,000 ლარის დახარჯვაა გათვალისწინებული, რაშიც შედის სასტუმროს მომსახურება, ავიაგადაფრენა, ტვირთვის ტრანსპორტირება, ასევე მასპინძელი თეატრების დარბაზების დაქირავება და ტექნიკური მომსახურება. ასევე დეკორაციის დამზადების სამუშაოები. ცხადია, ორგანიზატორების განცხადებით, ღონისძიების სპეციფიკურობიდან გამომდინარე შესყიდვების სატენდერო პროცედურებით გაკეთება შეუძლებელია, რადგან პროცესი საფესტივალო სპექტაკლებისა და თეატრების შერჩევას მოიცავს. ფესტივალის ფარგლებში გასამართი ყველა წარმოდგენა და ღონისძიება მიმდინარე წლის ოქტომბრამდე უნდა შედგეს და ვიქნებით აბსოლუტურად ჩართული ცხადია ამ არაჩვეულებრივ ფესტივალში. ტაილანდური ტექნოლოგიით დამზადებული ნაყინის გაყიდვა ივნისიდან დაიწყება. Rules დამფუძნებლის გიორგი რაზმაძის განცხადებით ამ დროისთვის მოლაპარაკება რამდენიმე სავაჭრო ცენტრთან მიმდინარეობს და შეთანხმების მიღწევის შემდეგ ქართული არომატებით და ტაილანდური მეთოდით მომზადებული ნაყინი ერთდროულად 2 ლოკაციაზე გაიყიდება. სანამ მოლაპარაკებებს დავასრულებთ Rules-ის ნაყინი 26 მაისს დამოუკიდებლობის დღესთან დაკავშირებით რუსთაველის გამზირზე მოწყობილ მარკეტზე ვიქნებით წარმოდგენილი ეს ერთი დღით და შემდეგ უკვე ივნისის დასაწყისიდან ალბათ უკვე გავიხსნებით ამბობს BMG-სთან გიორგი რაზმაძე Rules-ის დამფუძნებელი. მისივე თქმით, იმის გათვალისწინებით, რომ ბაზარზე შარშან პირველად გამოჩნდნენ ცუდი შედეგები არ ჰქონდათ, თუმცა პირველ ეტაპზე ახალ პროდუქტს უმეტესობა სკეპტიკურად უყურებდა. და მორიგი საამაყო სიახლე სტუმრების ბლოგში რამდენიმე წამში დაგველოდით.
ბენაზირ ფუტო პაკისტანის ისლამური რესპუბლიკის პრემიერ-მინისტრი და პირველი შიიტი მუსლიმი ქალია, რომელმაც ეს თანამდებობა დაიკავა. იგი ყოფილი პრემიერ-მინისტრის ზულფიკარ ალი ფუტოს ქალიშვილი და ქვეყნის ამჟამინდელი პრეზიდენტის ასიფ ალი ზარდარის მეუღლე იყო. დაიბადა 1953 წელს კარაჩიში. ბენაზირის მამას ზულფიკარ ალი ფუტოს ევროპული განათლება ჰქონდა მიღებული და თავისი ქალიშვილი ისლამური წესების მიხედვით არ აღუზრდია. დედა ნუსრათ ფუტო ირანულ-ქურთული წარმოშობის შიიტი იყო. ფუტომ საშუალო განათლება პაკისტანში მიიღო. 1969-1973 წლებში სწავლობდა ჰარვარდის უნივერსიტეტის კოლეჯში და მიიღო ბაკალავრის დიპლომი სახელმწიფო მართვაში. 1973-1977 წლებში ბენაზირი სწავლობდა პოლიტოლოგიას, ფილოსოფიასა და ეკონომიკას ოქსფორდის უნივერსიტეტის ლედი მარგარეტ ჰოულის კოლეჯში. სწავლის დასრულების შემდეგ ისმენდა ერთწლიან კურსს საერთაშორისო სამართალსა და დიპლომატიაში. სწავლის პერიოდში გამოირჩეოდა ორატორული მონაცემებით. იგი აირჩიეს პრესტიჟული სადისკუსიო კლუბის ოქსფორდის კავშირის ჯერ კომიტეტის მუდმივ წევრად, ხოლო შემდეგ პრეზიდენტად. 1977 წელს ბენაზირ ფუტო დაბრუნდა პაკისტანში. ამ დროს მამამისი ქვეყნის პრემიერ-მინისტრი გახდა, რომელმაც ბენაზირი თავის თანაშემწედ დანიშნა. სამხედრო გადატრიალების შემდეგ ბენაზირ ფუტო 7 ჯერ დააპატიმრეს და არაერთხელ იმყოფებოდა შინაპატიმრობაში. 1988-90 წლებში ბენაზირ ფუტომ პირველად დაიკავა პრემიერ-მინისტრის თანამდებობა. 1993 წლის არჩევნებში ბენაზირ ფუტომ მეორე ვადით გაიმარჯვა კორუფციასა და სიღარიბესთან ბრძოლის ლოზუნგით. 2007 წლის 27 დეკემბერს ქალაქ რავალპინდში მიტინგზე ბენაზირ ფუტო გახდა ტერორისტული აქტის მსხვერპლი. ფუტომ სასიკვდილო ჭრილობა მიიღო. არაბული პრესის თანახმად ბენაზირ ფუტოს მკვლელობა იყო ორმაგი, ერთი მხრივ დიდი პოლიტიკური მოღვაწის და მეორე მხრივ პაკისტანის დემოკრატიული განვითარების მკვლელობა. მარია ევა დუარტე პერონი შრომითი უფლებების დამცველი არგენტინის პირველი ლედი იყო 1946 წლიდან. პრეზიდენტ ხუან დომინგო პერონის მეორე ცოლს ხშირად როგორც ევა პერონს ან მოფერებით ევიტად მოიხსენიებდნენ, რაც ითარგმნება როგორც პატარა ევა. დაიბადა 1919 წელს არგენტინის პამპასის რეგიონის სოფელ ლოს ტოლდოსში. 5 შვილიან ოჯახში ევიტა მეოთხე შვილი იყო. 1934 წელს, როდესაც ის 15 წლის იყო, ჩავიდა არგენტინის დედაქალაქ ბუენოს-აირესში, სადაც მოღვაწეობდა თეატრში და კინოში. 1944 წლის 22 იანვარს საქველმოქმედო ღონისძიების დროს, რომელიც მიწისძვრის მსხვერპლთა დასახმარებლად იმართებოდა, ევა შეხვდა პოლკოვნიკ ხუან პერონს. მომდევნო წელს კი ისინი დაქორწინდნენ კიდეც. 1946 წელს ხუან პერონი არგენტინის პრეზიდენტად აირჩიეს. შემდეგი 6 წლის განმავლობაში ევა პერონი გახდა ძალიან პოპულარული თავისი პროპერონისტული განწყობით და ასევე მშრომელთა უფლებების დაცვით. ის ასევე გახდა შრომისა და ჯანმრთელობის მინისტრი და მართავდა ევა პერონის სახელობის საქველმოქმედო ფონდს. იბრძოდა არგენტინაში ქალების ხმის უფლებებისთვის. ასევე დააფუძნა და მართავდა ქვეყანაში პირველ ქალთა პარტიას, ქალპერონისტთა პარტიას. 1951 წელს ევა პერონი არგენტინის ვიცე-პრეზიდენტობის კანდიდატი გახდა. ამ საქმეში მას პერონისტული პოლიტიკის მომხრე ღარიბი მოსახლეობა ეხმარებოდა, მაგრამ სამხედრო და ელიტის წარმომადგენლებმა იგი აიძულეს მოეხსნა თავისი კანდიდატურა. ევა პერონს 23 წლის ასაკში ოფიციალურად არგენტინის კონგრესის მიერ ერის სულიერი ლიდერის სტატუსი მიენიჭა. მეიკათონი შენი სტარტაპ იდეა რეალობაში პროექტში მონაწილე გუნდები ერთმანეთს ინოვაციური და უნიკალური იდეების შეზღუდულ დროში შექმნაში შეეჯიბრნენ. დეტალები და ბენეფიტები თავად მონაწილეებისგან შევიტყოთ ელენე ბერიძე სტარტაპი ფაფუს თანადამფუძნებელი, ასევე მედეა ტლაშიძე სტარტაპი ფაფუს თანადამფუძნებელი, ნარატივი და ძალიან ბევრი საინტერესო და მნიშვნელოვანი ინფორმაციით ცხადია. ელენე, ილიას უნივერსიტეტის სტუდენტებით და ლექტორებით მუდამ აღფრთოვანებული ვარ ნამდვილად, ეს ასეა და არც ახლა ვარ გულგრილი ცხადია ილიას უნივერსიტეტთან დამთავრებულები ხართ და ძალიან ბევრი საინტერესოც გაკეთებიათ დარწმუნებული ვარ, შარშან დაამთავრეთ, როგორც ვიცი. სწავლა რას გულისხმობს სტარტაპი და რა სარგებელი მოაქვს მას? რა გავაკრეთ? მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. ფაფუს საშუალებით, ფაფუ არის დივაისი, რომელიც ყენდება ნაგვისუნაზე, განსაზღვრავს სამ დონეს და შემდეგ სიგნალის საშუალებით აწყობინებს კონკრეტულ ობიექტს, სად არის ნაგავის სავსე და ოპტიმალურ მარშრუტს უხადავს, თუ სად უნდა მივიდეს ნაგავმზიდი და სად არის სავსე ეს ნაგავი. პირველ რიგში ოპტიმიზაციას უკეთებს და აღარ მოუწევს, თქვათ, ნაგავმზის ყველა სათითაოდ ყველა უნის ნახვა და ეს რა თქმა უნდა
ზოგავს რესურსს. ასევე შეიძლება საცობები ქუჩებზე ის განმავლობაში. შექმნა, რადგან როგორც მოგეხსენებათ, ამ ნაგავმზრდები მიდიან, ამოწმებენ უბრალოდ ნაგავი არის სავსე და შემდგომ ისევ აგზავნენ გზას და ეს თბილისის ვიწროუბნებში საკმაოდ ქმნის საცობს ქმნის. და ასევე smart city-ის კონცეფცია არის, რომელიც თანამედროვე ქალაქსაც გულისხმობს, ერთ-ერთი ეს არის მთავარი კომპონენტი და ძალიან მნიშვნელოვანი არის და მომავალი. თავადაც მძღოლები ხართ თუ რატომ გაგიჩნდათ ეს ბიზნეს იდეა? მე ვიფიქრებ, რომ შესაძლებელია ეს ბიზნეს მიმართულებით ძალიან კარგად გაიშალოს, თუმცა სტარტაპი და პროექტი თავიდან პროდუქტი არის ძალიან ინოვაციური და მნიშვნელოვანი და აღფრთოვანების ღირსი, რომელიც რა თქმა უნდა დადასტურდა სხვადასხვა პროექტში აქტივობით და ამასაც აუცილებლად შევეხებით. თუმცა საიდან გაჩნდა სწორედ ეს იდეა? მოგესალმებით. პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის. იდეა თავიდან გაჩნდა ზუსტად საცობებიდან გამომდინარე. ანუ ხშირად უნივერსიტეტში წასვლის დროს თუ სამსახურში წასვლის დროს ხვდებოდით საცობში და ყურადღება მიიქცია მანქანებმა, რომლებსაც უწევდათ თითოეული ყუთის შემოწმება ქალაქში. განსაკუთრებით ვიწრო ქუჩებზე, სადაც საცობებს წარმოქმნის ეს მანქანები და შემდეგ დავინტერესდით ამ პრობლემით ზოგადად და ნაგვისურნების ავსების პრობლემით, საიდანაც უკვე უფრო სიღრმისეულად დავიწყეთ მუშაობა ამ იდეაზე. თან იმ პერიოდში დაემთხვა, რომ ილიას უნივერსიტეტში მეიქათონი ტარდებოდა, მეიქათონის პროექტი ტარდებოდა გლობალური მეწარმეობის კვირეულში, იქ მივიღეთ მონაწილეობა იდეით დავიწყეთ, ესე ვთქვათ, და პირველად პროტოტიპამდე უკვე ამ პროექტის ფარგლებში მივედით. ეს არის მთავარი, სად შემუშავდა იდეა და შემდეგ უკვე როგორ განვითარდა მოვლენები. სწორედ აი ამ განვითარებულ მოვლენებზე მინდა ვისაუბრო და იმ ბოლო გამარჯვებაზე, რომელიც ჩვენთვის საამაყოა ნამდვილად. ეს როგორც მედეა აღნიშნა ჩვენ პავლავილიონის და ასე აქსელაცია თავიდან პირველი აქსელაცია გავარეთ ზუმაუთში. შემდგომ უკვე ამას გავედით გლობალურადაც ვიყავით ულსამიძე ვარშავაში, სადაც უფრო მეტად დავინახეთ ამ პროექტის მნიშვნელობა. როგორი რეაქციით შექმნან ვარშავაში თქვენს პროექტს? აღფრთოვანება იყო და უკვე დავიწყეთ საომალო გეგმები და მოლაპარაკებები თუ სად შეიძლება და შემდეგ ჩვენ წავსულიყავით და წარგვედგინეთ ჩვენი პროექტი. შემდეგ რო ჩამოვიდით უკვე მესამე გუნდის წევრიც ყავს, ვინც ტექნიკურად ასრულებს ამ ყველაფერს ირაკლი და შემდგომ უკვე მონაწილეობა მივიღეთ ტექნოპარკის გრანტში, 5000-იან გრანტში. ეს გრანტი ავიღეთ და ჩვენ უკვე დავამზადეთ 10 პროტოტიპი, რომელიც უკვე ფაქტურად დასრულებული ვარიანტი არის და ჩაეშვება მოხმარებაში მალე. კი, სურვილი გვაქვს ჩვენ უკვე და მას მოლაპარაკებების ეტაპზე ვართ, რომ ჩვენს ქალაქშიც დავაყენოთ რომელიმე კონკრეტულ უბანს და ყველამ ერთად ვნახოთ ეს საჩელი ვარიანტი. მედეა, თქვენთვის რას უკავშირდება ფაფუს საომავლო გეგმები? ნამდვილად კრეატიული სახელწოდება, ამაზეც მინდა ვისაუბროთ, როგორ შეიქმნა სახელწოდება ფაფუ. კი, სახელწოდებას რაც შეეხება ეს ფაბლებში შეიქმნა, როცა თავიდან მუშაობდით პროტოტიპზე, დემო დღისთვის ვემზადებოდით, 24 საათიან რეჟიმში მუშაობდით, ესე ვთქვათ, და სახელის მოსაფიქრებელი გვქონდა, რა თქმა უნდა, რომ დემო დღეზე სტუმრების და ინვესტორების წინაშე წარგვედგინა უკვე სრულყოფილად პროექტი და ეს ყველაფერი ერთ კვირაში ხდებოდა. ასე სწრაფად განვითარდა მოვლენები. კი, 24 საათიან რეჟიმში მუშაობდით ფაბლებში და აქ გაჩნდა დასახელების იდეაც, ანუ რაღაცა დაუკავშირეთ თვითონ იდეას, რომ აი ნარჩენების გაქრობა სურნაში და აქედან გაჩნდა იდეა, რომ დაგვერქმია ფაფუ სტარტაპისთვის. შემდეგ უკვე საერთაშორისო კონკურსებზე რო გავქონდა, ყველა გვეკითხებოდა, რას ნიშნავს ფაფუ. სხვადასხვა ენაზე სხვადასხვა მნიშვნელობა აქვს. წარმოთქვამდნენ და სხვადასხვანაირად ხო, მნიშვნელობასაც აძლევდნენ, მაგრამ ადვილად დასამახსოვრებელია და სწორედ ამიტომ ვცნიდით რეალურად რატომ დავარქვით. ანუ მოკლედ მაინც ვცდილობდით, რომ აგვეხსნა რატომ დავარქვით ეს სახელი. ანუ მსოფლიო მასშტაბით კონტაქტებიც გაღრმავებულია, საომალო სტრატეგიას დაგეგმილია. რას ფიქრობთ მედეა, როგორ განვითარდება ფაფუს უკვე საომალო გეგმები, თუნდაც საზღვრებს გარეთ, ინტერესიდან გამომდინარე? პირველ რიგში გვინდა, რომ ჩვენს ქვეყანაშიც განმოვითაროთ და დავნერგოთ, რატომაც არა. და უკვე საზღვარგარეთაც სხვადასხვა აქსელერატორებთან გვაქვს მოლაპარაკება, ან ბოლო გამარჯვებაც ამას უკავშირდება და საზღვრებს გარეთაც, იმიტომ რომ ფიქრობთ, რომ ეს გლობალური პრობლემაა და არა მხოლოდ ჩვენთვის, არამედ სხვა ქვეყნებისთვისაც ანალოგიურად მოაგვარებს ნარჩენების მართვის პრობლემას. სასარგებლოა თანაც და ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ სასარგებლო სიახლის შემუშავება და შემდეგ განერგვა. აი მედეა აღნიშნა ბოლო გამარჯვება. მე მინდა ელენე აღნიშნოთ ისიც, რამდენად მნიშვნელოვანია თქვენთვის მსგავსი ტიპის გამარჯვებები და ინსპირაციის წყარო და мотиваციაც გეძლევათ თუ არა უკვე საომალო გეგმების. მანამდე გამარჯვება ქონდა აქსელატორებ ბუტკემპი, სადაც 10 წელში მივხვდით, ლონდონში მივდიოდით და სამწუხაროდ ვიზა გვიან ჩამოგვივიდა და ვეღარ მოხვერხდა, რომ წავსულიყავით ლონდონში და ლონდონში მივდიოდით 3 თვით, სადაც გვქონდა
გქონდით ჩვენ კომპანიას. ანუ ჩვენ ხედავ უფრო არის გლობალური ბაზარი და მაგის კენს მივიწევთ ასე ვთქვათ და უკვე გვაქვს შემოთავაზებებით. ნუ ბოლო გამარჯვება შეიძლება ერთ-ერთ ანუ მისკში ვიყავით და იქ ერთ-ერთ სამეულში მოხვდით. და ანუ ერთ ექსელტორი გვთავაზებს რომ წავიდეთ და იქ დავიწყოთ მუშაობა, ეხლა მოლაპარაკებების ეტაპზე ვართ. თუმცა რამდენად შევთანხმდებით ჯერ არ მოლაპარაკებები არის რა თქმა უნდა ცოცხალი, ძალიან ბევრი მიმართულებით და არის ალბათ დამატებითი ინსპირაცია რომ შექმნათ კიდევ ახალი ერთობლივი პროდუქტი. მიდის თუ არა ახალ იდეაზე მუშაობა პარალელურად? პარალელურად მიდის ანონსის საშუალება რა თქმა უნდა პირდაპირ ქალების ნარატივის ეთერში. ახალ იდეაზეც მიდის მუშაობა, რაზეც ისევ იგივე შემოდგომობით იგივე გუნდით მუშაობთ და ისევ ნარჩენების მართვას ეხება, ძირითადად სორტირებას, რაზეც ალბათ ახლო მომავალში უკვე ყოფილად შევთავაზებთ. რომელსაც ანალოგი ჯერჯერობით არ აქვს. თქვენი პროფესიული მიმართულებები და არჩევანი, როგორ გააგრძელებთ პროფესიულ გზას? ჩვენ არჩევით უკვე ჩვენ დღეს დასაქმებული ვართ სტარტაპ საქართველოში მუშაობთ, რომელიც არის დაწყები ბიზნესების ხელშეწყობის პროგრამა არის, რომელიც ანუ ფაფუმ მოგვცა შესაძლებლობა რომ გავაგრძელებინა აქ და ან ასეთ ერთმანეთს აიწყო ყველაფერი და ჯაჭვურად და დღეს ჩვენც ვიღებთ წვლის სხვა სტარტაპების განვითარებაში, რაც ჩვენთვის საინტერესოა და ანუ საკმაოდ წარმატებულ პროფესიული გზაა. წარმატებულ კომპანიაში მუშაობთ დღეს. წარმატებულ კომპანიაში მუშაობთ და ალბათ საზღვრებს გარეთაც გააგრძელებთ და შემდეგ იმ ცოდნას ჩამოვიტანთ და რეალიზებას მოახდენთ. კვლავ საქართველოში. თქვენი პროფესიული არჩევანიც ეს არის? ჩემი პროფესიული არჩევანიც ეს არის, მეც ასევე სტარტაპ საქართველოში მუშაობ და რაც ფაფუს გამოცდილება ძალიან დაგვეხმარა სტარტაპ საქართველოშიც და სტარტაპ საქართველოს გამოცდილებაც კიდე სამომავლო კარიერაში დაგვეხმარება ძალიან, იმიტომ რომ ამ ეტაპზე და იქიდან მოყოლებული რაც ფაფუ დავიწყეთ, ამ სფეროში ვხედავთ ჩვენ თავს და ამ მიმართულებით ვცდილობთ განვითარებას, რა თქმა უნდა, საზღვრებს გარეთაც და ვაქრობთ მხოლოდ არასასრულს, ვნერგავთ სასარგებლოს და მნიშვნელოვანს. ეს არის სლოგანი თქვენი. ძალიან დიდი მადლობა ამ კრეატივისთვის, რომელიც გაქვთ, იმ სამომავლო გეგმებისთვის, რომელიც დასახული გაქვთ და იმ შედეგისთვის, რომელიც ჩვენთვის საამაყოა. უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის. ჩვენი ნარატივი არაერთგზის გაგრძელდება, თუ კომფორტულად იქცენით თავი ჩემთან გადაცემაში. აუცილებლად სხვა სიახლეებსაც, რა თქმა უნდა და შედეგებსაც მივაქცევთ ყურადღებას და აქცენტებს გავამახვილებთ იმისთვის, რომ იყოს ეს ყველაფერი სამაგალითო და კიდევ უფრო მეტი წარმატება გქონდეს საქართველოში. ელენე ბერიძე, სტარტაპი ფაფუს თანადამფუძნებელი, მედეა ტლაშიძე, ასევე სტარტაპი ფაფუს თანადამფუძნებელი, კრეატიული გოგონები არაჩვეულებრივი იდეებით, რომელთაც კვლავ ველოდებით მორიგი აქტიური ნაბიჯებით ჩვენს გადაცემაში. მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ უკვე უცხოეთში განვითარებული მოვლენებით ვრუნდებით და მორიგ საინტერესო სტუმართან ერთად დაგვეულდით. საუდის არაბეთში ქალთა უფლებებისთვის მებრძოლი 7 აქტივისტი დააკავეს. ორგანიზაცია Human Rights Watch-ის ინფორმაციით დაკავებულთა შორის 5 ქალი და 2 კაცია. უფლებადამცველები ამბობენ, რომ აქტივისტებმა შარშან სექტემბრიდან სამეფო სასამართლოდან გაფრთხილება მიიღეს, არ ესაუბრათ მედიასთან. ზარები სწორედ იმ დღეს განხორციელდა, როცა ხელისუფლებამ ქალებისთვის ავტომობილის მართვის აკრძალვის გაუქმების ამბავი დააანონსა. ერთადერთი დანაშაული, რაც დაკავებულმა აქტივისტებმა ჩაიდინეს, საჭესთან ჯდომის სურვილია. კანონის ძალაში შესვლამდე საუდის არაბეთის მეფეს სურს ყველა მოქალაქე მიცოდეს, რომ ისინი მისი ქვეშევრდომნი არიან, თავისუფლების გამო მას მადლობას უნდა სწირავდნენ და არანაირ უფლებებს არ უნდა ითხოვდნენ, აცხადებენ Human Rights Watch-ის წარმომადგენლები. ქალისთვის ავტომობილის მართვის აკრძალვა ქვეყანაში მრავალი ათწლეულის მანძილზე მოქმედებდა, ვიცით, იგი ამ წლის 24 ივნისიდან გაუქმდება. ამის შესახებ გადაწყვეტილება შარშან სექტემბერში მეფე სალმანმა მიიღო. სავარაუდოდ მისი ამ გადაწყვეტილების მიღებაზე მემკვიდრე პრინცმა მოჰამედ ბინ სალმანმა იქონია გავლენა, რომელიც კონსერვატიულ სამეფოში პროგრესული რეფორმების ინიციატორია და ეს საკითხიც უკვე არაერთგზის განვიხილეთ ქალების ნარატივის არეალში. ამერიკელი R&B მომღერალი, სიმღერების ავტორი და მუსიკალური პროდიუსერი რობერტ სილვესტერ კელი, ცნობილი როგორც R. კელი, სექსუალურ ძალადობაში დაადანაშაულეს. ამის შესახებ CNN-ი წერს 20 წლის ქალის ფეერ როჯერსის მტკიცებით 51 წლის კაცი გასულ წელს ტექსასში გაიცნო, მომღერალმა მას სასმელში ალკოჰოლი შეურია, შემდეგ კი მასზე სექსუალურად იზალა და რაც გადაიღო კიდეც. აღსანიშნავია, რომ ბოლო თვეებში რამდენიმე ადამიანმა მუსიკოს ბრალი დასდო შევიწროებაში, ხოლო სოციალურ ქსელებში მოძრაობა
მაუთ არქელი დაიწყო. ციფრული ტექნოლოგიის მეშვეობით ამასობაში მკვლევარებმა ანა ფრანკის დღიურის ორი ახალი ფურცელი გაშიფრეს. ფურცლები აქამდე წებოვანი ყავისფერი ქაღალდით იყო დაფარული, გაშიფრულ ნაწერებში ებრაელი გოგონა ბავშვური ენით ხსნის რა არის სექსუალობა. ნაწერებში სექსუალური ხასიათის 4 უხამსი ხუმრობაა, როგორც მათ თავად უწოდებს. 13 წლის ანამ ახლახანს გაშიფრული ორი ფურცელი 1942 წლის 28 სექტემბერს დაწერა, მაშინ როცა თავის და კიდევ ერთ ებრაულ ოჯახთან ერთად ამსტერდამის ერთ-ერთი სახლის სარდაფში ნაცისტებს ემალებოდა. ანამ ეს ფურცლები ყავისფერი ქაღალდით გადაფარა. აღმოჩენილი ნაწერები უფრო მეტად გვაახლოებს ანა ფრანკთან, როგორც მოზარდ გოგონასთან და როგორც მწერალთან, თქვა ანა ფრანკის სახლ-მუზეუმის აღმასრულებელმა დირექტორმა რონალდ ლეოპალდმა სამშაბათს ჟურნალისტებთან საუბრისას. ექსპერტების შეფასებით გაშიფრული ფურცლები გვაჩვენებს თუ როგორი წერის კულტურა ჰქონდა ანას. და საფრანგეთში მიიღეს კანონი, რომლის თანახმადაც საპირისპირო სქესისადმი არასასურველი ყურადღების გამოჩენა 750 ევრომდე ოდენობით ჯარიმით ისჯება. ინფორმაციას France 24 ავრცელებს პრეზიდენტ ემანუელ მაკრონის თქმით, კანონი ქალების უსაფრთხოებას ემსახურება. კანონის თანახმად ჯარიმის მინიმალური ოდენობა 90 евро გახლავთ და ისჯება ყველა სქესის ადამიანი, ვინც საპირისპირო სქესისას დაუსვენს, არასასურველ კომენტარს გააკეთებს თუ სექსუალური კონტექსტით ან სექსუალურად შეავიწროებს. კრიტიკოსები აცხადებენ, რომ ეს კანონი ეგრეთ წოდებულ ფრანგულ რომანტიზმს დაასრულებს. ეს ზომები კუდიანებზე ნადირობას გავს, თუმცა ამ შემთხვევაში კუდიანები კაცები არიან, განაცხადა ულტრამემარჯვენე პოლიტიკოსმა ემანუელ მენარმა. თუმცა გენდერული თანასწორობის მინისტრი მარლენ შიაპა აცხადებს, რომ კანონი ადამიანებს ფლირტის შესაძლებლობებს არ ართმევს და ფრანგი საყვარლის სახეს არ შლის. ის ქალებს აძლევს საშუალებას მშვიდად დასთანხმდნენ ან უარი თქვან თაყვანისცემაზე. ბრიტანული ორგანიზაციის Royal Society for Public Health-ის კვლევამ დაადგინა, რომ ფსიქიკური აშლილობა ახალგაზრდებში სოციალური მედიის ხშირად მოხმარებასთან არის დაკავშირებული. კვლევის მიხედვით ბრიტანეთში Facebook-ი, Instagram-ი, Snapchat-ი და Twitter-ი 14-დან 24 წლის ადამიანების ფსიქიკას საგრძნობლად აზიანებს. მომხმარებლების განცხადებით სოციალურმა ქსელებმა მათ მეტი თავის გამოხატვის საშუალება მისცა, მაგრამ ამასთან ამ პლატფორმებმა მათში შფოთვა, დეპრესია, ძილის დარღვევა და დაუცველობის შეგრძნება გამოიწვია. ასევე ამბობენ, რომ დაიწყეს საკუთარი თავის მეტად კრიტიკა სხეულის ფორმების გამო. ბოდი იმიჯის გამო განიცდიდნენ ბულინგსაც. ასევე სოციალურმა ქსელებმა განაპირობა FOMO აშლილობა, რომელიც ადამიანებს აიძულებს მუდმივად იყვნენ სოციალურ ქსელებში განხილულ საკითხებთან კავშირში. აკადემიური კვლევების შედეგად დადგინდა, რომ ეს პრობლემები განსაკუთრებით ხშირ მომხმარებლებს აწუხებს და ეს საკითხიც არაერთგზის გაგვივლია ცხადია ქალების ნარატივის არეალში. მორიგი აქტუალური საკითხი სტუმრების ბლოგში და სასარგებლო ინფორმაცია რესპონდენტისგან, რომელიც უკვე კულისებშია და ემზადება ჩვენთან შესახვედრად დაგვალოდეთ. Tina Browni, ჟურნალისტი, ჟურნალის რედაქტორი და talk-show The Diana Chronicles-ის ავტორია. ბრაუნი 1953 წელს დაიბადა ბრიტანეთში. 2005 წელს კი ამერიკაში გადავიდა საცხოვრებლად. 17 წლის ასაკში ჩააბარა ოქსფორდის უნივერსიტეტში და ინგლისური ლიტერატურის ფაკულტეტის ბაკალავრის ხარისხის დიპლომი აიღო. აქტიურად იყო ჩართული უნივერსიტეტის ჟურნალის საქმიანობაში. სტუდენტობის ასაკში ასევე თამაშობდა უნივერსიტეტის თეატრალურ დასშიც. 25 წლის ასაკში გახდა ჟურნალ თეთლერის 1994-92 წლებში კი ჟურნალ Vanity Fair-ისა და The New Yorker-ის რედაქტორი. 2000 წელს ბრაუნმა ბრიტანეთის იმპერიის მეთაურის ორდენი მიიღო საზღვარგარეთ ჟურნალისტად მსახურებისთვის, ხოლო 2007 წელს ჟურნალისტთა დიდების ხეივანში შევიდა. 2008 წელს მიიღო ჯორჯ პოლკის და 10 ეროვნული ჟურნალის ჯილდო. იმავე წლის ოქტომბერში ბრაუნმა ბარი დილერთან თანამშრომლობით დააფუძნა ამერიკული ნიუს ვებსაიტი The Daily Beast, რომელიც 2010 წლისთვის ამერიკული ყოველკვირეული ნიუს ჟურნალი გახდა. 2013 წლის სექტემბერში ბრაუნმა დატოვა ჟურნალის რედაქტორის პოსტი და ახალი Tina Brown მედეა გახსნა, მედეა ბისთან ერთად. ბარაკ ობამას პრეზიდენტობის პერიოდში ბრაუნმა მხარი დაუჭირა ერთსქესიანთა ქორწინებას. ასევე ის Women in the World-ის ყოველწლიურ მსოფლიოს სამიტზე ქალთა უფლებებს ანჯელინა ჯოლისთან, შერილ სენდბერგთან და კრისტინ ლაგარდთან ერთად იცავდა. მომხმარებელთა ჯანმრთელობის, სიცოცხლისა და ეკონომიკური ინტერესების დაცვა მოხმარებისთვის განკუთვნილ სურსათთან მიმართებაში შიდა ბაზრის ეფექტიანი ფუნქციონირებისა და მისი მრავალფეროვნების გათვალისწინებით. სურსათის უნებლობის და ასევე მართვა საქართველოში ევროკავშირის მოთხოვნებით ცხადია. ეკატერინე ბურკაძე, სურსათის უნებლობის ექსპერტი, სტუმრად ნარატივით. ეკატერინე, მოგესალმებით, უღმესი მადლობა მობრძანებისთვის. ძალიან მნიშვნელოვან და საინტერესო საკითხებზე უნდა ვისაუბროთ. პირველად ხართ ჩვენი სტუმარი და
ცოტა ცლად მოგვიწევს თქვენი პორტფელის შექმნაც, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო პროფესიული არჩევანი გაქვთ პირველადი, რომელსაც აუცილებლად დაუბრუნდებით. თუმცა მანამდე, რა მოთხოვნები აქვს ევროკავშირს ამ მიმართულებით მუშაობთ სწორედ? რას ვაკმაყოფილებთ, რა გამოწვევების წინ დგავართ და რა პროექტები ხორციელდება ძირითადად სწორედ იმ გამოწვევების აღმოსაფხრელად? მოგესალმებით და დიდი მადლობა მოწვევისთვის. ძალიან მიხარია აქ რომ ვარ და შემიძლია საკუთარი ცოდნა გამოცდილება და რაღაც აქტუალური თემები, რომლებიც დღეს ძალიან ნაყოფიერი გამოცდილება თანაც გვაწუხებს რომ გაუზიარო ჩვენ მსმენელს, იმიტომ რომ ვთვლი რომ ქალები ძალიან ბევრ საქმეს ვაკეთებთ ამ ქვეყანაში და ეს წარმატებული მაგალითების გაზიარება სტიმულს აძლევს ბევრი დარგის განვითარებას. სურსათის უნებლობა ურთულესი თემაა, ძალიან ბევრი ყველანი ჩართულები, ყველანი მომხმარებლები ვართ, ანუ არ არის მარტო მეწარმე ან სახელმწიფო რომელიც აკონტროლებს. ყველანი თითოეული ჩვენთაგანი მივირთმევთ. ჩვენ შესაბამისად გვინდა რომ დავჩეთ ჯამთელები და ცოცხლები, ხო? ამ მიმართულებით ეს საკითხი ამ თავისი აქტუალობიდან გამომდინარე ზუსტად ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ნაწილია ევროკავშირთან დაახლოების გზაზე. ანუ ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი საოჯო სივრცის შესახებ შეთანხმების ერთ-ერთი თავი, მეოთხე თავი მთლიანად ეძღვნება სანიტარისა და ფიტოსანიტარის წესებს, ანუ ცხოველების, მცენარეების და სურსათის უნებლობის დაცვას, კონტროლს. და ძალიან ბევრი ევრორეგულაცია უნდა გადმოვიდეს, გადაითარგმნოს, დაინერგოს და მოხდეს მათი აღსრულება. პირველ ორ ნაწილში შედარებით კარგად გვაქვს საქმე, გეგმა გვაქვს, რომელსაც ქვეყანა მიყვება, აღსრულებაში ცოტა გვიჭერს. ამაშია საქმე, ეს არის მთავარი გამოწვევა. აღსრულებამდე მივდივარ, იმიტომ რომ Star Consulting-ი, საკონსულტაციო კომპანია, რომელიც თავად დააფუძნეთ, რამდენი ხანია რაც დაფუძნებულია და ის სწორედ რამდენად მოდიან კონსულტაციისთვის ბიზნეს წარმომადგენლები, რამდენად სჭირდებათ ეს კონსულტაცია და აღსრულებამდე როგორ უნდა მივიდეთ, რა კამპანიებია გასატარებელი ამ მიმართულებით. სამწუხაროდ ბიზნესი ეძებს კონსულტაციას, საერთოდ გვახასიათებს თენში რომ შევარდებ და ბოლოს რო აუშვებს დანადგარი, მე ვიწყებ ხოლმე ხადია უკვე მოქმედებას. ხო, დოკუმენტში ჩახედვას, რომ თურმე 110 ვოლტი ჭირდება და 220 მაგრამ დაახლოებით ესეა ბიზნესიც დღეს. რომ დაჯარიმდება, ან რაღაც რომ აღარ გამოუვა, კლიენტს ვეღარ მიაწოდებს, პროდუქტი არ გამოუვა შესაბამისი, მე იწყებს კონსულტაციის ძებნას. მე ძალიან ხშირად, როცა პირველი ზარია ხოლმე ვეკითხები, შენობა უკვე აშენებულია თუ იწყებთ. უკვე აშენებულია, ყველაფერი მზად მაქვს, გვიანია. ანუ როგორც წესი ყოველთვის ვცდილობ რომ ვურჩიო, სანამ პირველი ხაზი ჩამოისმევ, საერთოდ სანამ ადგილს შეარჩევენ, საწარმო სადუდად რომ განათავსონ, მანამდე მოიძიონ ესეთი კონსულტაცია და დახმარება, იმიტომ რომ სურსათის უნებლობა იწყება ტერიტორიით, სადაც არის განლაგებული საწარმო, მისი დაგეგმარებით, ოთახებით, ზედაპირებით, ვენტილაციით, ძალიან ბევრი საკითხია, რომელიც თავიდანვე თუ არ გაითვალისწინა მეწარმემ, შემდეგ რთული ხდება ამის გამოსწორება. მაგრამ ფანტასტიკური ინფრასტრუქტურა შეიძლება გქონდეს, კარგი დაპროექტებული, შემდეგ უკვე საკითხი დგება თანამშრომლები, მათი ქცევა, მათი პირადი ჰიგიენა, მათი ცოდნა, მათი უნარჩვევები და აქაც ანუ დაპროექტებად შეგვიძლია ჩვენ შევთავაზოთ ჩვენს კლიენტს და უკვე შემდეგ დაპროექტებულზე და გამართულ საწარმოზე თანამშრომლების ტრენინგი, პროცესების მოწესრიგება, სურსათის უნებლობის მართვის სისტემების დანერგვა. ზოგიერთ სფეროში ეს საქართველოში უკვე სავალდებულოა, მაგალითად რძის თერმული დამუშავება, ცხოველების სასაკლაო, ხილის, გულის წარმოება. აქ სავალდებულო გახდა ესეთი საერთაშორისო სურსათის უნებლობის მართვის სისტემის პრინციპები, რომელსაც ქვია HASP. ეკა, ხშირად მოგმართავენ ბიზნესის წარმომადგენლები, სწორედ ტრენინგები, თანამშრომლების ტრენინგები ძალიან მნიშვნელოვანია და სწორედ ამაზე დგას, როგორც თავად აღნიშნეთ, მომავალი კომპანიის, ამა თუ იმ კომპანიის, რამდენად ცნობიერების კუთხით, რამდენად მივიდა უკვე ბიზნესი იქამდე, რომ კონსულტაცია უნდა მიიღოს. 2011 წელს, როდესაც ძალიან აქტიურად ჩავერთე ამ მიმართულებით, მე თავად დავიწყე ტრენინგების გავლა, პროექტებში დონორებთან ურთიერთობა, მაშინ ინტერესი იყო ძალიან დაბალი. 2012 წლის მერე, როდესაც სოფლის მეურნეობაც აქტუალური გახდა, ევროკავშირთან დაახლოებაც წამოგვეწია და ანუ მოთხოვნები გაიზარდა სურსათის უნებლობის მიმართ, ზუსტად ამ დროს გადავწყვიტე კომპანიის დაფუძნება, ანუ Star Consulting-ი 2012 წლიდან არსებობს და მას შემდეგ მინდა სიამაყით თქვა, რომ 6000-ზე მეტი ადამიანი ყავს ქვეყანაში დატრენინგებული, ანუ პატარა აგური, პატარა წვლილი, თუ ნაკლებად მოვიწავლებით, ასე ვთქვათ, ჩემიც არის ამაში 200-ზე მეტი კლიენტი მყავს, ანუ კომპანიების საწარმოები, რომელსაც ასე თუ ისე რაღაც კონსულტაცია გაუწია, სისტემა დავნერგე მთლიანად, ასე ვთქვათ, არის კომპანიები, რომლებსაც ნულიდან
დავიწყეთ თანამშრომლობა და ბოლომდე წარმატებამდე ვთქვათ ერთად გავიარეთ. და დღეს უკვე შედეგს ერთად ზეიმობთ. ისინი სერტიფიცირებულები არიან, გასულები არიან საერთაშორისო ბაზარზე, არა მხოლოდ ქართულზე და საიმედო კომპანიის სახელით სარგებლობენ. ანუ ბევრი კომპანია, ბევრი პროექტი განხორციელდა 2012 წლის შემდეგ, სწორედ Star Consulting-ში. თქვენ ახლა ხანს იყავით ჰოლანდიაში, ახლა ხანს ჩამოხედით, სწორედ ქალთა ბიზნეს საბჭოს მიერ ორგანიზებული ვიზიტი იყო. მოვიკითხავთ აქვე მათ აქტივობებს, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი აქტივობებს აკეთებენ დღითი დღე და ყოველთვის სიახლეზე არიან ორიენტირებულნი და სასარგებლო ჩამოგვაქვს ცხადია საქართველოში. რას ემსახურებოდა ვიზიტი და რა მნიშვნელოვანი წამოიღეთ საქართველოში რეალიზებისთვის სხვა მრავალთან ერთად? ძალიან მიხარია რომ გამიმართლა და მოვხდი იმ 15 ქალში, რომელიც შეარჩია ქალთა ბიზნეს საბჭომ და ჰოლანდიის საელჩომ. ადგილზეც გქონდა ტრენინგები, სადაც ვთამაშობდით მაგალითად და საკუთარ ტალანტს ვეძებდით, რაც ასეთი გადატვირთული გრაფიკის პირობებში ხშირად შესაძლებელი არ არის ხოლმე. და შენ თავზე დაფიქრდე რომ რაში ვარ მაგარი. ვიცი რომ მაგარი ვარ, მაგრამ რაში რითი ვახერხებ რომ ორი სამსახურმა ქორშულს ვსდი, ორ უნივერსიტეტში ვასწავლე და ასე შემდეგ, ხო? ну რაღაც თურმე interaction ანუ ურთიერთკავშირებს კარგად ვამყარებ. აღმოვაჩინე ჩემი ტალანტი. აქ ტრენინგების შემდეგ წავედით ჰოლანდიაში, ერთი კვირა იქ ვიყავით და გავეცანით ბიზნესი ბიზნესთან შეხვედრები გქონდა, ვნახეთ იქ წარმატებული თანამედროვე ტექნოლოგიები, მაგალითად რობოტს თვითონ მიქონდა ბულგარული საწყობში გადამუშავებაში და თვითონ GPS-ით მოძრაობდა მთელ საწარმოში, ну ძალიან შორს არიან და წინ არიან და ძალიან მინდა რომ ველოსიპედი კი არ გამოვიგონოთ და ის 50 წლიანი, კიდე 50 წელი არ დაგჭირდეს რომ იქამდე მივიდეთ, რაღაც მათი გამოცდილება, მათი ეს რაღაც რა ინსპირაცია ჩამოიტანეთ თქვენ პირადად თქვენი პირადი კომპანიისთვის? ჩემი კომპანიისთვის ერთი მთავარი მიზანი რაც მაქვს დღეს ქვეყანაში ძალიან ხშირად ხდება დაჯარიმება და ასე ვთქვათ ბრენდის დანგრევა ჰორეკას ანუ სასტუმროების, რესტორნების და კაფეების სექტორში. ანუ როდესაც მე ვატარებ ტრენინგს რუსეთის უნებლობის თვალსაზრისით, სულ ამას ვეუბნები რომ ეს სისტემა იმიტომ კი არ გჭირდებათ რომ მაკონტროლებელი მოვა შეგამოწმებთ და დაგაჯარიმებთ. პირველ რიგში თქვენ უნდა იყოთ მშვიდად რომ დაცულია თქვენი მომხმარებელი და დღეს სოციალური ქსელების პირობებში ერთი ფოტო საკმარისია რომ წლები 20-30 წლის ნაშენები ბრენდი დაინგრეს ერთი ფოტოთი სოციალურ ქსელში და ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ზუსტად ამ ტრენინგის ფარგლებში სერიოზულად ვემზადები რომ კარგი სატრენინგო მასალა და პაკეტი მთელი მომსახურებების მოვამზადო ამ სექტორისთვის იმიტომ რომ მნიშვნელოვანესი ანუ თუ რაღაც პროდუქტი სახში მიტანისას კიდევ მაქვს შანსი გადავარჩიო, გავრეცხო, მოვხარშო და შემდეგ მივირთვა ან აღარ მივირთვა თუ ეჭვი გამიჩნდა, რესტორანში ჩვენ ვერ ხედავთ როგორ გვიმზადებენ, როგორ მოაქვთ კერძი და იქ თუ რაღაც მოხდა, ის აუცილებლად აისახება ჩვენს ჯანმრთელობაზე, შეიძლება სიცოცხლეზეც კი. ამიტომ მნიშვნელოვანია ამ სექტორმა თავისი ეს როლი გააცნობიეროს და მაქსიმალურად ჩართული სწორედ ამ მიმართულებით ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი და აქტიური ნაბიჯი გადაგიდგამთ პროფესიულ სulis პერიოდში და ძალიან ბევრ პროექტს ველოდებით, ცხადია, კვლავ თქვენგან, ჰოლანდიის საბჭოს მიერ და ასევე ქალთა ბიზნეს საბჭოს მიერ ორგანიზებული მსგავსი ვიზიტები, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია და კიდევ არაერთხელ ჩაერთვებით და ჩამოგვიტანთ მნიშვნელოვანი ინფორმაციას. თქვენ ასევე ლექტორიც ბრძანდებით, როგორც ვიცი, ეკატერინე, სტუდენტებთან ურთიერთობებს გიწევთ და მე თქვენ პირველადი პროფესიული არჩევანი აუცილებლად უნდა განვიხილო. ძალიან მნიშვნელოვანი დარგი, რომელიც არც თუ ისე პოპულარულია საქართველოში, ეს არის მეტროლოგია. თქვენი არჩევანი, მე მინდა ავხსნათ კარგად თქვენ ეთერს გარეთ საუბრობთ მეტროლოგიას მეტროსთან კავშირში ატარებენ არც მეტეოროლოგიასთან არ არის კავშირში ეს დარგი რამდენად პოპულარული შეიძლება გახდეს საქართველოში და რამდენად მნიშვნელოვანია სწორედ მისი მნიშვნელობა მინდა აღვნიშნოთ დღეს ქალების ნარატივის არეალში მე პროფესიით ვარ მეტროლოგი. აგრარულ უნივერსიტეტში კვების ტექნოლოგიებს ვასწავლი მეტროლოგიას, სტანდარტიზაციას, სერტიფიკაციას და სტუდენტებთან პირველი შეხვედრის დროს ხშირად ამას ვეკითხები, რომ ვინ გონი ვართ, ანუ ვინ არის ახლა, ვის ესაუბრებით, ну რაღაცა ხან მეტრო, ხან ამინდი, ხან რაღაც არა და მეტროლოგია არის მეცნიერება გაზომვების შესახებ და ყოველდღიურად ვიყენებთ. აი დღის განმავლობაში უამრავ ჯერ გვაქვს მეტროლოგიასთან შეხება, საწვავს ვასხამთ, ვიწონებით, ყიდულობთ პროდუქტს
პროდუქტს, რომელსაც გვიწონიან, სიცხე უზომავ წნევას და ყველაფერი გაზომვა არის და ამის გარშე შეუძლებელია რომელიმე დარგი ქვეყანაში განვითარდეს. აი შეუძლებელია. ეს არის საერთაშორისო მიდგომით ეს არის სვეტი ეკონომიკის ერთ-ერთი სვეტი, რომელსაც ეყრდნობა ქვეყნის ეკონომიკის განვითარება და გვაქვს საბედნიეროდ ქვეყანაში უწყება, რომელიც მეტროლოგიის და სტანდარტიზაციის აგენტო გვაქვს, რომელიც არის მუშაობს ევროკავშირი ეხმარება ვთქვათ რომ გააუმჯობესოს თავისი ლაბორატორიები და შესაძლებლობები, მაგრამ ძალიან საჭიროა ცნობიერება, საზოგადოების დაკვეთა. ანუ ეს არ აღიქმებოდეს როგორც დამატებითი ტვირთი ბიზნესისთვის, არამედ თვითონ ბიზნესი ხედავდეს ამის საჭიროებას, რომ მისი საზომის საშუალებები, რომელზეც ხშირად დამოკიდებულია სურსათის უნებლობა, ადამიანის ჯანმრთელობა და სიცოცხლე, იყოს გამართულ მდგომარეობაში, იყოს დაკალიბრებული, ესეთი ტერმინი ამ სფეროში, ანუ უზრუნველყოფილი იყოს მისი სწორი და თქვენი კომპანია სწორედ აი ამ სწორ მუშაობაზეა აწყობილი. ეს არის მთავარი მეტროლოგია არის აქტიურად გამოყენებული, ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი და საინტერესო პროექტიც იგეგმება. მინდა სამომავლო გეგმები გკითხოთ ორეკასთან ერთად, რომელიც უკვე აღნიშნეთ, კიდევ რა პროექტები იგეგმება თქვენს აქტიურ სამუშაო არეალში, ეკატერინა? ანუ სურსათის უნებლობა ამოუწურავი თემა არის, ძალიან ბევრი მომართვა არის. ახლა მაგალითად თხილში გახდა ესეთი სისტემის ჰასპის დანერგვა სავალდებულო და ალბათ უამრავი კლიენტი გამოჩნდება ამ პერიოდში, იმიტომ რომ სანამ არ მოთხოვენ ხშირად, თხილი ესეთი პროდუქტი, რომელიც გადის ექსპორტზე და იქ დამკვეთი პირდაპირ გთხოვს, რომ გქონდეს სისტემა დანერგილი ან ISO 22000 ან HACCP, მაგრამ მაინც სანამ არ მიდის სახელმწიფო მოთხოვნამდე, ხშირად ბიზნესი არ აკეთებს ამ ნაბიჯებს. ეხლა ველი რომ ყველას ერთად გუშინ მოუნდება ამ სისტემის დანერგვა და სერტიფიკატის მიღება. გუშინ. ეს ძალიან ხშირად ვიყენებ ამ ტერმინს. მე ძალიან მომწონს ეკა თქვენი იუმორის გრძნობა, რომელსაც ალბათ იყენებს სტუდენტებთან ურთიერთობისას. ძალიან კარგად აი ესე ლამაზად აწვით იმ მნიშვნელოვან ინფორმაციას და მათი ინტერესიც რა თქმა უნდა მზარდია. მე წარმომიდგენია რამდენად ინტერესით მოდიან თქვენთან სწორედ ლექციაზე დასაწყებად, არა მხოლოდ სტუდენტები, არამედ ის ადამიანები, რომელთაც სჭირდება თქვენგან კონსულტაცია სამომავლო მნიშვნელოვანი შედეგისთვის, რომელიც დგება თქვენთან მუშაობის შემდეგ. აუცილებლად თანაც. უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის, ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო საუბრისთვის, რომელიც რა თქმა უნდა პუნქტებად არის კიდევ ჩასაშლელი და აუცილებლად მოგიწევთ ამისთვისაც. ცხადია ქალების ნარატივის არეალში, ასე რომ დროებით გემშვიდობებით. უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის ელენე ბურკაძეს, სურსათის უნებლობის ექსპერტი გახლდათ, ჩვენი სტუმარი სხვა მრავალ რეგალიასთან ერთად მნიშვნელოვანი დიალოგით ხვდებით ერთმანეთს ხვალ ზუსტად 11 საათზე, მორიგი აქტუალური საკითხების განსახილველად ბედნიერ ხუთშაბათს გისურვებთ.